დილა მშვიდობისა, მოგესალმებით, გამარჯობა. დღეს ზამთრის ბოლო დღეა, ხვალ უკვე გაზაფხული იწყება. და რასაკვირველია ეს მებაღეებისთვის არის ახალი წელი. ჩვენ აი ვიწრო წრეში, ჩემი კოლეგები, ამ დღეს ერთმანეთს ულოცავთ ახალ წელს და რა თქმა უნდა ეს ჩვენთვის, ჩვენი ყურისთვის გასაგებია. ვილოცავ ახალ წელს და სულ არ გვეხამუშება, რომ მარტის დასაწყისში, თებერვლის ბოლოს ერთმანეთს ახალ წელს ულოცავთ. ახლა იწყება ყველაფერი. აქამდე იყო მხოლოდ სამზადისი, მხოლოდ იმისთვის მომზადება, რომ ბაღი ცოტა ფორმაში ყოფილიყო, ეხლა დანარჩენი ერთად უნდა გავაკეთოთ. ერთად მოვაწყოთ, ერთად დავაკალმოთ, ერთად დავთესოთ. სალამაზო საქმე აწი იწყება ბაღში და ეს ძალიან კაი სანახავია აწი. აქამდე იყო უხეში სამუშაო, ძველი ნაზამთრალი ფოთლის გატანა, ტოტების გატანა, ემოციურადაც ეს ცოტა არ იყოს და დამთრგუნველი და რთულია. და სულ ვამბობთ ჩვენ მებაღეები, თუ ამ დღეებს ადამიანი გადაივლის ხალისიანად და მყარი ისეთი ძლიერი ემოციით, მერე უკვე აღარ გაუჭირდება, იმიტომ რომ აწი იწყება სათუთი, სალამაზო, საფუშფუშო საქმე აი ისეთი საწვრილმანო საქმე. ახლა თქვენთვის, თქვენი ემოციის ასამაღლებლად, იმიტომ რომ დავადასტუროთ, რომ გაზაფხული ახლოსაა, მიუხედავად იმისა, რომ დასავლეთში უკვე ყველაფერი ყვავის, ჩვენთანაც ნელ-ნელა უკვე პირველი კამელიები, პირველი აზიმინა, პირველი მაგნოლიები უკვე ნელ-ნელა დაიწყეს აყვავება, რა მისი სილამაზეა ერთი ნახეთ, რა ფუშფუშა და რა ლამაზია. უკვე იგრძნეს, რა თქმა უნდა, გაზაფხულის მოახლოება, მოსულია უკვე თითქმის, წუხელ იყო ცვრიანი ღამე, ესეც ამის დასტურია. ჩვენ მებაღეები სულ ცაში ვიყურებით, იმიტომ რომ ძალიან ვართ დამოკიდებული ამინდზე და ყოველთვის ვფიქრობთ, რომ ნეტა გაგვიმართლოს, ნეტა გამოგვივიდეს. ამინდმა უნდა შეგიწყოს ხელი, ისე სხვანაირად არაფერი არ იქნება. ჩვენ საამისოდ დღევანდელი დღისთვის განწყობითაც და ფიზიკურადაც მზად ვართ იმისთვის, რომ თქვენთვის მშვენიერი გადაცემა გავაკეთოთ, გაჩვენოთ, შეგახედოთ, მოგეფეროთ და პატარ-პატარა ნამცეცები, რაც გაზაფხულის მოგროვდება ამ ბაღიდან თქვენამდე მოვიტანოთ. ეს რამდენად გამოჩნდება ეკრანზე არ ვიცი, მაგრამ ჩვენ ძალიან შევეცდებით. როგორ გამოგვივა, ერთად ვნახოთ. მიულოცოთ ერთმანეთს მომავალი ახალი წელი, სამებაღეო ახალი წელი და ვუსურვოთ ნაყოფიერი, მშვიდობიანი, სიკეთით და სიხარულით სავსე ფერებით და ბევრი დადებითი ემოციით სავსე ახალი საგაზაფხულო სამებაღეო სეზონი. დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. დროებით.